მშვიდობის. სამაუწყებლო კომპანია ბოლნელი და მე ეკაერაძე პირდაპირ ეთერში წარმოგვიდგენ გადაცემას ქალი და სამყარო. ქვემო ქართლის ქალთა ასოციაცია ქალი და სამყარო ყოველ აქტიურად აგრძელებს მუშაობას. ისევე როგორც ყოველთვის, რაიონში პრობლემების შესახებ ინფორმაციას იძიებს და შემდეგ ამ პრობლემებზე რეაგირებს. დღევანდელი გადაცემის სტუმრები სწორედ ამ ორგანიზაციის ხელმძღვანელი ქალბატონი მარინე ბჟალავა და ერთ-ერთი აქტიური ქალბატონი, რომელიც პროფესიით გინეკოლოგი, ქალბატონი რუსუდან გიგანია. დღევანდელი გადაცემის თემა ნაადრევი ქორწინება იქნება. უფრო კონკრეტულად, თუ რა პროექტს ახორციელებს ორგანიზაცია, რა არის მისი ძირითადი მიზანი, რა ხდება ამ ხრივ, ამ ჩვენს რეგიონში, ამის შესახებ უფრო ვცდილობ ქალბატონი მარინა გვესაუბრება. მოგესალმებით პირველ რიგში, მოდით მაყურებელს ჩვენს მოსახლეობას აბრუნოთ, თუ რა პროექტით არის დააკავებული ამჟამად თქვენი ორგანიზაცია, რა პრობლემის მოგვარებაზე ზრუნავს არასამთავრობო ქვემო ქართლის ქალთა ასოციაცია ქალი და სამყარო. მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. ჩვენი ორგანიზაცია ამჟამად ახორციელებს პროექტს, ეს არის კოალიციური პროექტი გოგონების ინფორმირება რეპროდუქციული და სექსუალური განათლების შესახებ. პროექტის ფინანსური მხარდაჭერია ქალთა ფონდის საქართველოში. პროექტი კოალიციურია, რადგან ჩართული არიან სხვა ქალთა ორგანიზაციების, ესენია საქართველოს აზერბაიჯანელი ქალთა კავშირი, სომეხი ქალების საქართველოს მოქალაქეები. უნდა ვთქვა აუცილებლად, რომ კოალიცია 2011 წელს შეიქმნა და მაშინაც ქალთა ფონდის მხარდაჭერით გახორციელებული პროექტის ფარგლებში ერთად ვიმუშავებდა მაშინ შექმნილი ორგანიზაცია, კოალიცია, და მნიშვნელოვანია კოალიციური მუშაობა, რადგან ისეთ სერიოზულ პრობლემებს ეჭიდებით, რომ თუ არა ერთობლივად, ამ პრობლემების მოგვარება არის საკმაოდ ძნელი. პროექტის მიზანია ახალგაზრდა გოგონების ინფორმირება რეპროდუქციულ და სექსუალურ საკითხებთან დაკავშირებით. პროექტის ფარგლებში ჩვენ ხვდებით როგორც ქართველ, ასევე სომეხ და აზერბაიჯანელ გოგონებს სკოლებში. ჩვენთან ერთად უფრო სწორედ გინეკოლოგი რუსუდანიდანი ატარებს ტრენინგებს გოგონებთან. უფრო ესეთი საკითხებია, რომ გინეკოლოგმა უფრო კარგად და უფრო კარგად მიაწოდებს, ხა ჩვენიც უფლებრივია თქვა და უფრო ღრმა ამ საკითხებზე დაკავშირებით ესაუბრება და ტრენინგს უტარებს რუსუდანიდანი. პროექტის ფარგლებში ასევე ჩატარდა გამოკითხვები მოსახლეობით, დაიდა ბუკლეტები, გაიჭრა პლაკატები, რომელსაც ფესტი ყავით ჩართული. სწორედ ამიტომ მე ჩვენ პროდიუსერს ვთხოვ, აი ამ საქმიანობის სამსახველი მასალად ან მაყურებელმა მიიღოს ამ პროექტის ფარგლებში გახორციელდა მოსახლეობა საინფორმაციო ხასიათის ბოშლები დაუხდა. სწორედ ამის შესაძლებელი რა არის, ან რა პრობლემს შეიძლება აღმოჩნდეს ნაბიოს შექმნილ ოჯახში გოგონა ან ნაისი ჯანმრთელობა. ალბათ ამ ყველაფერზე უფრო დაწვრილებით უფრო კარგად გვესაუბრება უშუალო სპეციალისტი გინეკოლოგი რუსუდან გიგანი. კიდევ ერთხელ მოგესალმებით. საინტერესოა, ანუ ამ პროექტის ფარგლებში როგორც ვიცით, თქვენ მოსახლეობას გოგონებს ხდებით. უფრო კონკრეტულად, ანუ რომ აღმოჩნდათ ჩვენს მოსახლეობას რა პრობლემები წინაშე შეიძლება და რა არის ფაქტორებს უკავშირდება ნაადრე ოჯახში შექმნილ ოჯახს. მოგესალმებით, მივესალმებით მოსახლეობას. მოგესმენთ ამ პროექტის ფარგლებში ჩვენ ჩავატარეთ ანალიზის შეხვედრა. ერთ-ერთი და სკოლის მოსწავლეთა მომენტარები ტრენინგის ინფორმაციას ატარებს. ვიხმით ძირითადად ნაადრე ოჯახის შესახებ პრობლემებს, რომელსაც სამედიცინო ბაზაზე თანხას დაიმსახურ ქართველები. თუმცა ვისაუბრებ, რომ ნაადრე ქორწინებას და კომპლექსური ხასიათის პრობლემა, რომელიც დანაწევრებული საბუნოდ აქტუალური პრობლემას წარმოადგენს. ამ პრობლემის გადაწყვეტაში ჩართულებივართ ძალიან ბევრი სპეციალური წარმომადგენლები. იმიტომ რომ შევეხმო იმას, რომ სამწუხაროდ მის სოციალურ ფაქტორს უფრო დიდი ყურადღება ექცევა, ხოლო ეს ალბათ იმითაც არის განპირობებული, რომ ეს გართულებები ფარმაციული თვალსაზრისით ბევრად უფრო შემდგომ, ანუ გარკვეული დროის შემდეგ აიჩენს ხოლმე თავს და გამოვლინებას პოვებს მერე. და აქედან გამომდინარე სოციალური ფონი ამ პრობლემებს რაღაც ფარავს ხოლმე. აქედან გამომდინარე ჩვენი მიზანი, ზოგადად ჯანდაცვის სისტემის მიზანი დღეს არის ის, რომ მოხდეს რისკ ჯგუფების გამოვლინება ამა თუ იმ დაავადებებისა და მათ შორის რეპროდუქციული სისტემის მიერ გართულების დროული გამოვლინება.
გამოცხადება და ვცდილობ რომ გამოვყოთ ის რისკ ჯგუფები, რომელშიც ვლინდება ის ამ თვის დაავადება რამდენადმე უფრო აქტუალურად. და სწორედ ძალიან ბევრი რეპროდუქციული დაავადების გამომწვევები გახლავთ, და აი რისკ ჯგუფში შედიან ნადრები, ქორწინების და ნადრების კეთილი ცხოვრების დამწყები გოგონები, ამ შემთხვევაში პოპულარ გოგონების საკითხებს. ვიხედავთ უფრო მათეს მათეს, თუმცა მე არ ვამბობ რომ არ არის ჯერ პრობლემას, მაგრამ ხან ხალხთა ორგანიზაცია ჩვენი ამ შემთხვევაში სპონსორი და ჩვენ ვიხედავთ ხალხთა ასაკში თან ეს უფრო აქტუალობას ქალებში იძენს, იმიტომ რომ რეპროდუქციის ან კვალდანობის ფუნქციაზე ძირითადად მას არის ქალის და დედის პერიოდი. ქალბატონო მარინა, როგორ ფიქრობ ამ მხრივ ამ მდგომარეობა ჩვენს რაიონში ნადრებ ქორწინებს და განათლების შესრულებას? ეს არის ცნობილი პრობლემა ქართლის, დაცულია რაოდენობაც კი, რომ ეს ნადრები ქორწინება საერთოდ საქართველოს პრობლემაა, მაგრამ განსაკუთრებით მძიმე მდგომარეობა ამ მხრივ ქვემო ხაზში, ამ შემთხვევაში ბურმისტის რაიონში საუბრობ. და ეს ახლა ძალიან ძნელად დასაძლებელი პრობლემაა, იმიტომ რომ ამბობენ, რომ ეთნიკური უმცირესობებთან ისეც გვაქვს ხოლმე ურთიერთობა, ამბობენ, რომ ეს არის ჩვენი ტრადიცია და ბევრს ახსოვს, რომ ასეთი ტრადიცია არსებობს, მაგრამ რადგანაც შეწინააღმდეგება იმ ტრადიციული ნორმების, რომელიც უკვე დადგენილია, რაღაც შეცვლა ამის ცვლილებები არის. ესეც მინდა თქვა, რომ არის გარკვეული ცვლილებები, მაგრამ ეს ცვლილებები ძალიან ნელა მიმდინარეობს. ახლა თავისთავად, როდესაც ჩვენ გენდერულ საკითხებზე ვმუშაობთ, ახლა უკვე ცნობილია და დიდი ხანი ამ საკითხებზე ვმუშაობთ და როდესაც გოგონა ადრე ქორწინდება, გარდა იმისა, რაც ისა უბრალინეკოლოგმა და ეს ჯანმრთელობის მხრივ, აი რუსთანმა კარგად აღნიშნა, რომ სოციალურ საკითხებს ეხება და ზუსტად აი ახლა როდესაც ადრე თხოვდება თავისთავად განათლება, მის მიღება შეზღუდული აქვს, ახლა მე თვითონ სკოლაში ვმუშაობ და ვიცი როგორ აი ესეთი კარგი მოსწავლე გოგონები, რომლებიც კარგად სწავლობენ და უცნობენ, რომ მომას განათლება მიიღო, აი უცბად შეხვდები, კი არ გაიგებ, რომ უკვე დანიშნულია და წიაღლებას მოუწევს ოჯახს. გარდა ახლა ყველაფერი ეს იწვევს სხვა პრობლემებს კიდევ, ოჯახში დალოდობა, ახლა როდესაც ქალი განათლებას მიიღებს, დასაქმების პრობლემა ექნება და ყველა კარგად ვიცით ქალის განათლებაზე რამდენად არის დამოკიდებული მომავალი თაობების განათლება და საერთო სიტუაცია, სოციალური მდგომარეობა ქვეყანაში. ისე რომ ეს პრობლემა საკმაოდ სერიოზულად დგას, საბედნიეროდ უკვე ვერ ვლაპარაკობენ ამ პრობლემასთან დაკავშირებით. აი ახლა თუნდაც ეს ოჯახში დამოკიდებულების საკითხები და რაც საშინელი ამბები მოხდა 2014 წელს, 30-მდე ქალი მოკლეს ოჯახური ძალადობის სხვაკლი აღმოჩნდა და არ ვიცი, აი ძალიან დიდი პრობლემა არის, მაგრამ საბედნიეროდ იმის თქმა მინდა, რომ ამის შესახებ უკვე ცენტრალური ხელისუფლების წარმომადგენლები საუბრობენ, სატელევიზიო გადაცემები ცენტრალური ამ საკითხებს აჩუქებენ. აი ერთ-ერთი შემთხვევა მოისმინე, რომ 16 წლის გინეკოლოგი რაღაც აღშფოთებული ამბობდა, რომ 16 წლის გოგონა უკვე მესამე შვილი გაჩინა. ახლა იქ სოციალური მდგომარეობა და ფედერალური საკითხები როგორ იქნება, აი ამას ახლა სწორედ აი ამ სიტუაციის შესახებ თუ რა ხდება ჩვენს რაიონში და არის ის ძირითადი წინააღმდეგობა, ეს არის ტრადიცია, მავნეთ ჩვევას, რომელსაც უწოდებენ, თუ მართლა არის თქვა თავიანი ნებისმიერი ხდება. შეძლების დაგვარად ასახავს იმ სიტუაციას, რაც დღეისათვის ჩვენს რაიონში არსებობს, სიუჟეტი, რომელიც ჩვენმა ტელეკომპანიამ მოამზადა ნადრებ ქორწინების შესახებ. მოდით ერთად ვნახოთ ეს სიუჟეტი და შემდეგ დავბრუნოთ პირდაპირ ეთერში, მეტად უფრო ცნად ვისაუბროთ, უფრო ზედმეტად ანუ რა იწვევს ამ პრობლემას, რა არის მისი ძირითადი მიზეზები და სხვა პრობლემებზე. მოდით ერთად ვნახოთ კიდევ ერთხელ ჩვენ სიუჟეტი, რომელიც ასახავს ნადრებ ასახში შექმნილი ოჯახის შესახებ ინფორმაციას. სასკოლო მერხებთან მაღალ კლასებში გოგონების სიმცირეს თითქმის ყველა სკოლაში შეხვდებით. პრობლემა განსაკუთრებით მწვავედ დგას ეთნიკური უმცირესობით დასახლებულ რეგიონში. აზერბაიჯანელი გოგონები მოსწავლეობის ხანას ჯერ კიდევ 14-15 წლის ასაკიდან ეთხოვებიან. მოსწავლე 13-14 წლიანი არ მოდის სკოლაში, იმიტომ რომ იმის მშობლები, რომლებიც
Отховы. Да. И вот результат, это очень плохо влияет. Здесь арис, арарис, интерес, рогога, ведь савлоб, да? Садам на мушаб, да? Арис, садам я на угварс, пули, тиди сахли, вилеби, правильно? Манкареби, видите, а все клиенты, мы видим, ага, мы не заиграли сахша. Есть традиция, арис, маграм, гарги традиция, арарис. სახელმწიფო და რეგიონში მომუშავე არასამთავრობო ორგანიზაციები არსებულ პრობლემას კარგად იცნობენ, თუმცა ისინი ოჯახისა და ტრადიციების წინააღმდეგ ვერაფერს აკეთებენ. სწავლობდით ამის გამომწვევ მიზეზებს და ძირითადად რაც გამოიკვეთა, ეს იყო ტრადიცია. Майнц ის მავნე ჩვევა, რომ ქალი სწავლისთვის არ არის დაბადებული, მან არ უნდა ისწავლოს. ის საზოგადოებაში არ არის აუცილებელი, რომ ჩანდეს როგორც ასოცირებული პიროვნება, მან უნდა წაიყვანოს ოჯახი, აჩინოს შვილები, შვას ნორჩი სიცოცხლე, ამრავლოს და იშრომოს, რაც შეიძლება ძალიან ბევრი. აზერბაიჯანულ სკოლებში განსაკუთრებით როგორც კი ნიშნობას ჩაატარებენ, მეცხრე კლასიდან უკვე მეცხრე კლას ამთავრებენ, ატესტაცი იღებენ, მერე თხოვდებიან ან ინიშნებიან და ოჯახი სასწრაფოდ წერს განცხადებას სკოლიდან ბაზაში ამოღების შესახებ. იმიტომ რომ აი არ უშვებენ ოჯახიდან ამ გოგოებს, ვერ აგრძელებენ სწავლას. მოსწრებული შვილები, ეს ერთ-ერთი ძირითადი მოტივია, რის გამოც ნაადრევ ქორწინებას მშობლები გამართლებულად მიიჩნევენ. თუმცა ამ ნაბიჯით გოგონას არა მარტო ფსიქოლოგიური, არამედ ჯანმრთელების პრობლემებიც ექმნება. ჩემ შემთხვევაში გაამართლა ჩემმა ნაადრევმა ამ ნაბიჯმა, მაგრამ ზოგადად არ ვეთანხმები ზოგადად. აი რატომ რა შეიძლება იყოს შემდგომ? ჯობს ჯერ მიხედო კარიერას, მერე ოჯახს, რომ მეტი დავოთ მოპატარას. თვითონ ორსულობაც ხშირად ამ დროს პათოლოგიურად მიმდინარეობს, ასევე მშობიარობაც არის ისეთი რიგი პათოლოგიების გახშირება ნაადრევი ორსულობის დროს, როგორიც არის პრეეკლამსია, სისხლდენები მშობიარობის შემდგომ პერიოდში და ძალიან ხშირი არის. არასრულ წლოვან წყვილს თავის მართლება კანონის წინაშეც უწევს, თუმცა სტატისტიკის მიხედვით საქართველო აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებში მეორე ადგილზეა მოლდავეთის შემდეგ გოგონების ნაადრევი ქორწინებით. სახელმწიფოს აქვს კაცი პოლიტიკა ამ კუთხით, თუმცა ყოველთვის სახელმწიფო მოქმედებს ოჯახის საუკეთესო ინტერესებიდან გამომდინარე, მაგრამ გამკაცრდა კანონმდებლობა, დანაშაული არის 7-დან 9 წლამდე თავისუფლების აკვეთის აქტის ჩება და ოფიციალური მონაცემების მიხედვით ცივილიზებულ ქვეყნებში ნაადრევი ქორწინებით შექმნილი ოჯახები მცირეა. როგორც შესაბამის სტრუქტურებში აცხადებენ, პრობლემის მოსაგვარებლად საჭიროა მოსახლეობის ინფორმირებულობა და შესაბამისი განათლების დანერგვა. წინააღმდეგ შემთხვევაში არასრულწლოვან გოგონებში კვლავ ასე გაგრძელდება. თქვენ კლასში ხვალ ერთ ჩაკლაში ხვალ ერთი გოგონას ქორწილია. სიუჟეტი ასე მთავრდება. თორცდები გოგონა 14 წლის არის, თორცდები არის ისთან. თაბატონო მარინა, მიუხედავად იმისა, რომ აქ ძალოვან სტრუქტურის წარმომადგენელი საუბრობდა, რომ კანონით მკაცრად ირჩება 7-დან 9 წლამდე პატიმრობა სიხარისნებს. მაინც ჩვენს რეგიონში ხდება ასეთი შემთხვევები. არის ასეთი რეალობა. ანუ ეს როგორც ეთნიკურად დასახლებული რეგიონი, თქვა, რა არის ამის გამომწვევი ძირითადი მიზეზი? თქვენ როგორ რა ფაქტორები იწვევს ამ ყველაფერს, რაც აი ასეთ სიმშავით ხას ჩვენ რეალობის წინაშე, ჩვენ მოსახლეობის წინაშე? პროექტის ფარგლებში ჩვენ უფრო პროექტი თვალისწინებს მოსახლეობის ინფორმირებას, იმიტომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. სწორედ ეს არის ალბათ ერთ-ერთი მიზეზი, რა მეთანხმები ამ პრობლემას. ხო და არ აქვს ინფორმაცია, მითხარეს ხარ ჩაკეტილობა უფრო მეტად იყო ადრე და ახლა ცოტა უკეთესი მდგომარეობა, მაგრამ სასურველი მდგომარეობა მაინც არ არის. საჭიროა მოსახლეობამდე ამ ინფორმაციის მიტანა, რომ ეს არის დასჯანი. გარდა ამისა, პროექტი, ჩვენი პროექტი, რომელიც მოგახსენებთ უკვე სახელწოდებას არის გაუბნეული. გოგონების ინფორმირება რეპროდუქციული და სექსუალური განათლების შესახებ, პროექტი ითვალისწინებს, რომ მოსახლეობაში ჩატარდა კიდე სხვა მოკითხვა და მოსახლეობამ გაიაზროს რამდენად საჭიროა სკოლებში სექსუალური განათლების დანერგვა.
ამაზე ადრეც იყო ლაპარაკი და მშობლებისგან იყო დიდი წინააღმდეგობა. საქმე იმაშია, რომ ეს საკითხი სწორად არ არის გააზრებული. რაღაცას გონიათ, რომ ამას აი რაღაც ცუდი და არასასურველი საქციისკენ მოწოდება შეიცავს ეს. არადაპირიქით არის გამოცდილება არაჩვეულებრივი აქვს განვითარებულ ქვეყნებს, სადაც დანერგილია ეს სექსუალური განათლება. ახლა სკოლა მოიხსენებათ, უნდა ამზადებდეს ახალგაზრდებს ცხოვრებისათვის და ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხია. ამიტომ მოსახლეობის ინფორმირებას აი ამ საკითხებთან დაკავშირებით აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა და ამ საკითხებს ვაკეთებთ კიდევაც ჩვენ ჩვენ ტელევიზიის საშუალებით და შეხვედრების საშუალებით, რომ აი მოსახლეობამ გაიაზროს აი ამ საკითხების მნიშვნელობა და საერთოდ განათლება რა შეიძლება იყოს ზედმეტი. ან უარყოფითი რაღაც, უარყოფითი რაღაც მუხტი როგორ შეიძლება მოიტანოს, ცუდი რაღაც შედეგი და იყო განათლება ყოველთვის პოზიტიურია და რატომ მეტი ეცოდინება ახალგაზრდას და კარგი იქნება და გარდა ამისა კვლევებია ჩატარებული, რომელიც გაჩარებულ ქვეყნებში, დიდ ბრიტანეთში, ამერიკის შეერთებულ შტატებში, ფინეთში ჩატარდა კვლევები, როდესაც დანერგილი იყო სკოლებში სექსუალური განათლება, ახლა პროცენტულად არის დაძლული, როგორ შეიძლება ნაადრევი ქორწინებები, ახალგაზრდები მოგვიან უფრო შედარებით გვიან იწყებდნენ სექსუალურ ცხოვრებას, იმიტომ რომ იმ პრობლემებს და რისკებს ისწავლიდნენ, როდესაც ცოდნა აქვთ და ახლა სიყვარული არაჩვეულებრივია, მაგრამ იმას თქვა შეუღლებას და ოჯახებას კიდევ რამდენი რამ სხვა პრობლემა მოძებს, ეს თუ არ გააცნობიერა ახალგაზრდა, აი რაღაც ამას მე ეს სავალალო შედეგები მოაქვს. და აი ნუ აღხრი მოსახლეობის ინფორმირებას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. თქვენ სხვა არ იწყოდეთ ეკონომიკის თანაცრე და აი ამ კითხვით რამდენად მნიშვნელოვანია არის გამოწვევი მიზეზ. ნატურალური ქვეყნების საკუთარ ტრადიციებს ესაუბრა, რომელიც ჩვენი რეგიონის განსაკუთრებით აქტუალურია. ამის თავად გამოწვევი მიზეზი არის არა ინფორმირებულობა. სწორედ ჩვენი მიზანი არის ის, რომ თავმანდების და კონტინენტაობის განვითარება და ჩვენი ვერბის უნებს, მაგრამ მომავალი თაობისთვის გადაგმული მიჩნევა, რომელიც თუ მათ კონდე დარჩენის უფლება, თუმცა შეებრძოლა იმ ტრადიციებს, რაც ბანკიერი მხარეს მოიცავს. და თავი ამ დაიცვან როგორც საკუთარი უფლებები, როგორც მოსჭრად ნადრევი ქორწინება, ნებას გამოხატავენ ისინი მათობას, მაგრამ შეიცავს ხშირად როგორც სექსუალური, ასევე ოჯახის შიგან დამოკიდების ელემენტებს. რატომ და ეს ჩემი პრიორიტეტი არ არის, მე ამ საკითხებს ვისაუბრო. ჩვენი კანონმდებლობა და თვინილია, რომ ფამილიც ველი არის ყველაზე ქვედა ზღვარი, რასაც კანონმდებლობით ჩვენი სრულწლოვნებით ჩვენი ხობა ქორწინება რეგისტრირებულად. მაგრამ აქ გასათვალისწინებელია ის ფაქტორი, რომ ამ ეს ასაკი დაედოვა საფრთხეს იმას, რომ გულისხმობენ როგორც მის ფიზიოლოგიურ პირობებს, როგორც ფიზიოლოგიურ, ასევე ფსიქოლოგიურ და ასევე სოციოლოგიურ მომწიფებულობას. მაგრამ თუმცა ანალოში შეიძლებაც არის უკაცრავად ამეთქე ჩანიშვის 4-12 16 წლამდე ნება დართულია, თუ ამ შემთხვევაში შორწინება მშობელი არ მეუღლეა. კი, ან ერთ-ერთი პასუხისმგებელი არ თქვა მეუღლეა. ფიზიკური მომზადებულობა, ფიზიოლოგიური და ამასთან ერთად ფსიქოლოგიური მომზადებულობა, თუმცა ამ ორ ასპექტსა და მის სოციალურად მოწყობილობა შორის საკმაოდ დიდი ზღვარია. აქ გასათვალისწინებელია აქსელერაციის პროცესი, რომელიც საკმაოდ დაჩქარებულია, რაც კიდევ უფრო მეტად ზრდის ზღვარს პიროვნების ფიზიკურ მოწყობილობასა და მის სოციალურ მოწყობილობას შორის. ის, რომ ადამიანი მომწიფებული იყოს ყველა ოჯახის შექმნისთვის, ძალიან მნიშვნელოვანია მისი ეკონომიკური სოციალური მოწყობილობა და ამ სოციალური მოწყობილობა ხვაზდებს ის სკოლაში მიღებული განათლება, შემდგომ უნივერსიტეტი და ასე შემდეგ ის ეტაპები, რაც გასავლელია იმისთვის, რომ ადამიანი სრულყოფილად ჩამოყალიბდეს. და აი ჩვენ სკოლის დონეზე ვეცდებით სწორედ, რომ სხვა უნივერსიტეტებთან ჩვენალო გამიგვით, და ხედავთ სკოლის დონეზე აი მნიშვნელოვანია, რომ განკვეთილი ინფორმაცია მათ მიეწოდოთ. და ამ პროექტის ფაქტორი ჩვენ ახორციელებთ მათთვის მათი ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ, თუ რა უარყოფის გავლენას მოახდენს ნადრევი ქორწინება ამ ინფორმაციის მიწოდებას. და მე ხოლმე მონახალი სახით გავაკეთებ პრობლემები, რომელიც თავს იჩენს ხოლმე ნადრევი ქორწინების დროს, ნადრევ ქორწინების შემთხვევაში. სამედიცინო კუთხეში რამდენიმე ჯგუფად გაიყოს. ეს არის პირველი, ეს რომ არ შევხოთ მის
Да,
საინტერესოა, რას ფიქრობთ ადრეულ ასაკში ქორწინებაზე. ანუ რა შეიძლება გამოიწვიოს, რა დადებითი და უარყოფითი მხარეები აქვს თქვენი აზრით ამ პროცესს? ნაადრეულ ასაკში ქორწინება ჩემთვის მიუღებელი არის, იმიტომ რომ ჩნდება ძალიან ადრეულ ასაკში ერთი მხრივ დადებითია ქორწინება, იმიტომ რომ ხდები ახალგაზრდა მშობელი, თუმცა რიგი პრობლემები დგება ახალგაზრდა მშობლის მიღმა. ადრე გათხოვილი ქალბატონი ვერ ახერხებს საკუთარ თავის რეალიზებას, ვერ ახერხებს იყოს განათლებული დედა, რომელიც უფრო რეალიზებული იქნება, უფრო დასაქმებული იქნება, უფრო წარმატებული იქნება. დღესდღეობით ისეთი სიტუაციაში და ისეთ სოციუმში გვიწევს ცხოვრება, რომ ქალის განათლება წინდა წინ იწევს. ამ ხდება ოჯახების ნაადრევი დანგრევა, რჩებიან ხან დედის და ხან მამის გარეშე მშობლები და ეს კიდევ ახალ სოციალურ პრობლემას ქმნის ქართულ საზოგადოებაში. ამიტომ მიმაჩნია, რომ ნაადრევი ქორწინებისგან უნდა შეიკავოს ახალგაზრდობა თავი. მიმაჩნია, სწორი გადაწყვეტილება იქნება, რომ სამოქალაქო განათლებასთან ერთად სკოლებში და მაღალ კლასებში ისწავლებოდეს სექსოლოგიის გაკვეთილები, იკითხებოდეს, ან მოზარდს, ახალგაზრდა ადამიანს ჰქონდეს სწორად მიწოდებული ინფორმაცია, რას ნიშნავს სექსოლოგია, რას ნიშნავს ნაადრევი ქორწინება, რომ ბევრი პრობლემები, რიგი პრობლემებისა ავიცილოთ თავიდან და აღარ იყვნენ ქუჩაში უპატრონოდ დარჩენილი მშობლების გარეშე
თავში საფარში გაზრდილი ახალგაზრდობა და შვილები. როგორ ფიქრობთ, რა უნდა გააკეთო სახელმწიფომ, ან როგორი მიდგომა უნდა იყოს? მე მეაზრით, აი რა, არის თუ არა რაიმე გამოსავალი, ან რაიმე სახელმწიფო ზუსტად დღესდღეობით, სახელმწიფო და მათ შორის მუნიციპალიტეტიც არის შეერთებული, იღებს თავის თავზე იმას, რაც მუნიციპალიტეტის ფარგლებში არის შესაძლებელი. სახელმწიფო მუშაობს ზუსტად ცნობიერების ამაღლებაზე, მოსახლეობასთან შეხვედრების კუთხით. ამაში არის ბევრი არასამთავრობო ორგანიზაცია ჩართული, თავის მხრივ მუნიციპალიტეტისგან სახელმწიფო სტრუქტურებისგან არის მზაობა იმისათვის, რომ საზოგადო გახდეს უფრო ინფორმირებული, განათლებული და კარგად იყოს გაზრებული, თუ რას ნიშნავს გენდერული ურთიერთობები, თუ რას ნიშნავს მათი უფლებები, თუ რას ნიშნავს ნაადრევი ქორწინება. ამიტომ სახელმწიფოც და მუნიციპალიტეტით ჩვენი მხრიდან ვართ ყოველთვის მზად იმისათვის, რომ ქალების გააქტიურობას შეუწყოს ხელი. რა მდგომარეობაა დღეისათვის ჩვენს რაიონში, არსებულ სკოლებში? ზოგადი განათლება ყველამ უნდა მიიღოს, მაგრამ ამავე დროს არის ზოგადი განათლების კანონი, არეგულირებს ექსტერნატ, ექსტერნის წესით გამოცდის ჩაბარებასაც. ანუ თუ თქვათ რაღაც გარკვეულ პერიოდში მოსწავლე ვერ ესწრება საგაკვეთილო საათებს, მას ექსტერნის წესით აქვს გამოცდის ჩაბარების უფლება და ამ მხრივ ხელშეწყობა არის, რომ მან ზოგადი განათლება მიიღოს. მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ძალიან დიდ როლს თამაშობს აქ ტრადიცია. ანუ ნაადრე ვასაკში ქორწინება ძალიან ხშირია. რატომაც ვთქვით, არის თუ არა აუცილებელი სკოლებში რეპროდუქციული და სექსუალური განათლების შესახებ ინფორმაცია? მე ვთვლი, რომ შესაბამისად სკოლაშიდაც უნდა არსებობდეს, ანუ რაღაც გაკვეთილები იყოს დაგეგმილი ამ მხრივ, რომ ახალგაზრდა უფრო შეგნებულად მიუდგეს ამ სექსუალურ საკითხს, ოჯახის შექმნას და ურთიერთობას ამ მეტად მნიშვნელოვან თემაზე, რაც არის ქალისა და მამაკაცის ურთიერთობა. და მე კიდევ ერთხელ დავძენ, რომ ზოგადად არ ვარ მომხრე ნაადრე ვასაკში ქორწინების. რაც არ უნდა, ამას რაღაცა ტრადიციები მოსდევდეს და ტრადიცია იცავდეს ამ თქვათ ნაადრევ ქორწინებას და ნიშნობას, ნიშნობის. და როგორ ფიქრობთ, რა არის ამ პრობლემის ძირითადი მიზეზი? ჩაკეტილობა. არ არის აი ხო გეუნებით, სოფლებში მეტად ჩაკეტილები არიან ახალგაზრდები, ემორჩილებიან მშობლების გადაწყვეტილებას, მოდის ნაადრე ვასაკში დანათესავება. ადრეული ქორწინება შეიცავს გარკვეულ რისკებს. ერთ-ერთი რისკი ის არის, რომ ადრეულ ქორწინების დროს, როგორც წესი, გოგონებსაც და თუნდაც ვაჟებსაც არ აქვთ მიღებული ის ინფორმაცია თუ განათლება სქესობრივად გადამდები დაავადების რისკთან დაკავშირებით. არ არიან ინფორმირებული. ეს თავის მხრივ იწვევს ამ რისკებს ზრდის, მეორეს მხრივ ზრდის ასევე რისკებს ადრეულ ასაკში და არასასურველო უსულობასთან დაკავშირებით და არ აქვთ, რა თქმა უნდა, ამავე დროს ინფორმაცია კონტრაცეფციის შესახებ. აი ეს ძირითადად ეს რისკები არის. როგორც წესი, ადრეულ ასაკში შექმნილი ოჯახის შემდეგ მალევე ხდება ორსულობა. ეს, რა თქმა უნდა, სტრესი არის, როგორც იმ ახალგაზრდა პატარა გოგონას ორგანიზმისათვის, რომელიც არ არის ამისთვის მზად. თვითონ ცვლილებებიდან გამომდინარე ორგანიზმში ორსულობის დროს იცვლება სისხლის მიმოქცევა, ანუ პრაქტიკულად გვაქვს ორი სისხლის მიმოქცევა, ნაყოფის და დედის. თუნდაც რომ აიღოთ საშილოსნო ზომების ზრდა, არა ორსულის საშილოსნო, დაახლოებით 60 გრამამდე იწონის. ორსულობის ბოლოს კი მის წონა შეიძლება გაიზარდოს კილოგრამამდე. ანუ ორგანიზმის მოუმზადებლობა არის და მაინც ამის გამო არ არის რეკომენდირებული ნაადრე ვასაკში ქორწინება. უნდა იყოს სწორი განათლება, ანუ სწორი აღზრდა, ანატომიის დონიდან დაწყებული, ანუ იმ გარდატეხის ასაკში 12-13 წლის გოგონას, როცა იწყება მენსტრუაციული ფუნქცია, მეორად სასქესო ნიშნების ჩამოყალიბება, უნდა იცოდეს ეს რა არის. ეს, რა თქმა უნდა, არ უნდა აგვერიოს რაღაცა ის სხვა უღმართ რაღაცეებში, რასაც გულისხმობენ ხოლმე აი ამ სექსუალურ აღზრდაში.
ეს უნდა იყოს კვალიფიციურად, უნდა ახსნილი იყოს და ის ბიჭიც უნდა ხვდებოდეს ამ ყველაფერს. რა თქმა უნდა, ძალიან დიდი როლი უნდა მიენიჭოს ამაზე სკოლებს. ეს უნდა მოხდეს სწორად, სწორ ასაკში და უნდა ასევე ახსნილი იყოს კონტრაცეფციის როლი ამ დროს. ახლა რო გათხოვდება ახალგაზრდა 15-ზე, შეიძლება რომ ძალიან ხშირად სპონტანური აბორტი დაემართოს, თვითნებითი აბორტები, სპონტანური აბორტი, ნადრი მშობიარობები. ყველაფერი შეიძლება სქესობრივ გადადები, დაავადებები იქნება ამ პერიოდში. არ არის სასურველი ერთ სიტყვით, ნადრი ასაკში გათხოვება. თავდაპირველად რამდენად საჭიროებს თვლით განათლების სისტემაში, სკოლებში რომ იყოს ამ ეს განათლება უფრო რეპროდუქციული ჯანმრთელობის სექსუალური შესახებ. ხო, კი, ვიცი, ეს საკითხი არის, მე მგონი ახლა პარლამენტში მე მგონი დადგება ამის შესახებ საკითხი და აუცილებელია სკოლებში რომ ბავშვები გავანათლოთ ამ მხრივ. და იცოდნენ ამის შესახებ, რას ნიშნავს სქესობრივი კავშირი. მე ასე ფიქრობ და ალბათ ყველაც ასე ფიქრობს. აუცილებელია ერთ თვის სკოლაში იყოს ამის შესახებ. არ არის საჭირო ნაადრევად ქორწინება. აი რატომ რა შეიძლება გამოიწვიოს? ოჯახის ანგრევა. როგორ ფიქრობთ, სკოლაში რომ იყოს სექსოლოგიის შესახებ გაკვეთილი, იქნებით მომხრე, აი რა შეიძლება ამან გამოიწვიოს? მაგაზე არ ვიცი. მაგაზე არ ვიცი. მაინც აი თქვენი შეხედულება. აა შეიძლება უკეთესი იყოს, შეიძლება სულ არეცი იყოს გოგოებთან, არ ვიცი. ჩვენ დროს იყო სხვათა შორის და მე ისევ გააქმეს და რავი რაღაც არ ამგონია რომ გაამართლოს ამან დატო აი მაინც არ იქნება იგივე იქნება რაც ახლა როგორც თხოვდებიან ისე გათხოვდებიან აი გოგონა ამბობდა რომ განათლება იქნება თუ არა თქვენ სკოლაში პასტორმა შეიძლება იგივე იყოს შეიძლება შედეგი შეიძლება მოიტანოს ანუ არ იცოდა, კარგი იქნება თუ ცუდი იქნება ეს განათლების დანერგვა. ქადატონო მარტო, თქვენ როგორ ფიქრობთ? სკოლებში რომ იყოს ეს განათლების დანერგვა, რამდენად იქნება ეს ერთ-ერთი ხელშემშლელი ფაქტორი სწორედ იმ პრობლემის, რასაც ვირაც მოძდეს ყველაფერს ამ დროსაც და ალბეთ ქორწინება ფიქრობდა ამას შეგვიოჭი. ზუსტად აი ქუთაღანას კულევმა დაადასტურეს. 13-14 წლის ასაკში დაუჯახებელი მოხდება, რომ უფრო არ არსებობს განათლება. განათლებას პირდაპირ კავშირში ეს ყველაფერი. და აი გინეკოლოგს მე როგორც ვიცი, ხონდა სასწავლო. კი, ჩვენ დავბრუნდებით. რადგან თქვენ საუბრობთ ცენტრ საშუალებას ყელის ჰიპოზე და გამოწვევ დაავადებებზე. აი რა უნდა ვიცოდეთ იმის რადგან გავიცილოთ თავიდან საშუალებას ყელის კიბო და მათ გამოწვეული დაავადებ პრევენციისათვის როდის უნდა მიმართოთ ექიმს და როგორ უნდა აღწევთ თავიდან ეს დაავადება. და ქაოსი არ ოქმის.
Ну, то есть, в школу сам творится, да, мере, как туда уже в тему, как там стало,
აი ხო იმის თქვა მინდოდა რომ წარმატებულები არიან გოგონები მაგრამ მე უფრო აი რაღაც აი ოჯახის რა თქმა უნდა არავარ ოჯახის შექმნის წინააღმდეგი არ მინდა რომ ვინმე მასზე გაიყოს ოღონდ დროულად და შემზადებული ოჯახისათვის მე ვფიქრობ აქ საზოგადოებას სხვადასხვა საზოგადოებას აი გენერალურ საკითხებს ხშირად არასწორი ინფორმაცია აქვს და როდესაც ვესაუბრებით რომ ეს ნიშნავს ჰარმონიულ ოჯახს ერთმანეთის პატივისცემას არავის არ არის კარგი როცა ძალადობა არ მგონი ეგ მოძალადეთქმისთვის რაიმე კარგის და სიკეთის მომტანი იყოს ან ვინმესთვის საერთოდ ძალადობა პირველ რიგში მოძალადეს რაღაც ასე მგონია დისკომფორტს უქმნის ამ წუთში თუ არა მე აუცილებლად და ჩვენი მიზანი ეს არის რომ იყოს რაც შეიძლება მეტი ჰარმონიული ოჯახი ურთიერთ პატივისცემა ადამიანების უფლებების დაცვა რაც ჩვენ ფეხის განვითარებას ძალიან ბევრად წააგდგება და შეუწყობს და სამოქალაქო საზოგადოების შემოყალიბებასაც ასე უფრო განათლებით შეძლებს და ამიტომ ხალხთა განათლება და ხალხთა განათლება არის ჩვენი ძირითადი მიზანი და ამის პროპაგანდას ვეწევი. დიდი მადლობა ქალბატონებმა, ქალბატონებმა სტად ჯერ გადაცემას დავისკვლეთ. ლოკეთ თუ მიმართეთ მოსახლეობას კიდევ ერთხელ მოწოდით. ორგანიზაცია, რომ რაიონში არსებული პრობლემები დროულად, სწორედ იმ დროს, როდესაც პრობლემა არის აქტუალური, მოაგვაროს და ხელი შეუწყოს არამარტო ინფორმაციის პროპაგანდას, არამედ პრობლემის მოგვარებას. ქვემო ქართლის ქალთა ასოციაცია ქალი და სამყარო კვლავ აგრძელებს მუშაობას, ორგანიზაციას ამ თემის შესახებ კვლავ აქვს დაგეგმილი არაერთი ღონისძიება. უახლოეს მომავალში ტელეკომპანია ბოლნელის მეშვეობით ჩვენი მაყურებელი იქნება სწორედ ნაადრე ასაკში შექმნილ ოჯახის ნაადრე ქორწინებაზე ვიდეო კოლს და არ კიდევ გადაცემებს, ასე რომ დარჩით ჩვენთან, ვარიანდებდეთ არამარტო ქალი და სამყაროს საქმიანობას და ორგანიზაციის შესახებ ინფორმაციას, არამედ ტელეკომპანია ბოლნელის მეშვეობით მიიღეთ ინფორმირება კიდევ ერთხელ თუ რა არის დრევასაც შექმნილი ოჯახის შემდგომი რის ფაქტორები. სამოწმო კომპანია ბოლნელი გადაცემა ქალ და სამყარო კეთილი სურვილებით მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით ნახვამდის.